ხარაბაძე ბათუმელთა კარს უახლოვდება, პასს აკეთებს იონსენი, შემოტრიალდა, დაარტყა და გადარჩა. გადარჩა აქ ბათუმის დინამო, იონსენმა ბრუნში კარგად დაარტყა. ხარატიშვილი აკონტროლებდა თუ არა ბურთის მიმართულებას, რთული სათქმელია. ნახოთ გამეორებაზე ეს ეპიზოდი. ღუდუშაური, ცრუ მოძრაობა, პასი ცენტრში, გიგაურზე, გიგაური საკმაოდ შორიდან დაარტყამს, ხელებში ვერ დააფიქსირებს ხარატიშვილი, მაგრამ მოიგერიებს ამ ბურთს, შემდეგ ჩიტაიშვილი კიდევ უფრო შორს გადააგდებს. პირესი, იონსენი, კარში დარტყმა და გადარჩა. გადარჩა აქ დინამო იონსენის დარტყმის შემდეგ გოლის გატანას ვერ ახერხებს ტორპედო. ისევ ბათუმელები, შეიძლება ინჯგია დაარტყა, გოლ! რევაზ ინჯგია გატანილი გოლის ავტორი, მოედანზე შემოვიდა ინჯგია და გოლის გატანა შეძლო. გოლის გატანა შეძლო დინამო ბათუმმა, დაინგრა სტადიონი. 41 წუთზე მოახერხა ეს დინამომ. რეზი ინჯგია, აი შეცვლის გამოცნობა ასე უნდა. გიორგი ჭიაბრიშვილმა გამოიცნო ნამდვილად ცვლილება და შეაგდო კიდეც გოლი. ლაკვეხელიანი დარტყმა კარში, კლიაიჩი დააფიქსირებს ამ ბურთს ხელებში. ინჯგია ჩაწოდება პაულაუსკასი ვერ ჩაუწვა ბურთს, ბლესა მიიღო შემდეგ საჯარიმოში ჯალენ ბლესა რას მოიფიქრებს, ვნახოთ. პასი უკან არტემ მილჩენკო შეუძლია დარტყმა, დაარტყა ხელებში კლიაიჩს.